მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინია სარგძევარ. დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობთ გარემოს დაცვის საკითხებზე და ახალ რეგულაციებზე. სტუმრად კი ყვავს გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს იურისტი თამარ ლომიძე. მოგესალმებით თამარ, მადლობა სტუმრობისთვის. როგორც ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვუთხარი, ვისაუბრებთ ახალ რეგულაციებზე და გარემოს დაცვის საკითხებზე. პირველ რიგში მინდა კითხოთ ტყით სარგებლობასთან დაკავშირებული რეგულაციები რომელიც ახალი არის, რომ გითხრათ მეტი, რას გულისხმობს ეს რეგულაციები? კი ბატონო, მოგესალმებით, მივსალმებით მსმენელს. ტყით სარგებლობასთან დაკავშირებით მოგახსენებთ იმას და საზოგადოებას ვაცნობებთ იმას, რომ უკანონო ტყით სარგებლობის შემთხვევებთან დაკავშირებით კანონმდებლობა მიიჩნია, რომ ეს საკითხი უფრო მეტ სიმკაცრეს იმსახურებდა და გაიზარდა ჯარიმის ოდენობები ამ კუთხით და წინა, ანუ რომელიც ამოქმედა 2023 წლის 1 დეკემბრიდან. წინა საკანონმდებლო რეგულაციით ჯარიმის ოდენობა გახდა 1000 ლარი და მოქმედი, ანუ 2023 წლის 1 დეკემბრიდან გახლავთ უკვე 2000 ლარი. სამართალდამღო პირის მხრიდან ერთი წლის განმავლობაში მეორედ ჩადენილი მსგავსი ტიპის სამართალდამღო შემთხვევაში მას სახელი დაეკისრება უკვე 5000 ლარის ოდენობით. ну თუ კიდე ჩაიდეს პირი სამართალდამღოს უკვე მისი სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა დადგება და ეს არ არის ახალი, ანუ წინა საკანონმდებლო ცვლილებებს უკავშირდება, თუმცა მაინც ვაჟღერებთ იქიდან გამომდინარე, რომ გაითვალისწინოს მსმენელმაც, საზოგადოებამაც, რომ უკანონო ტყის სარგებლობა არის შესაბამისად დასჯადი ქმედება და პრევენციის კუთხით მათ რომ არ გქონდეთ, ანუ ჯარიმის დაკისრების საფუძველი რომ არ გაგვიჩინონ ჩვენ და შესაბამისად არ ჩაიდინოთ სამართალდამღოები, ვაცნობეთ ამ საკანონმდებლო რეგულაციების შესახებ და მადლობა თქვენ ამისთვის, რომ მოგვეცით ამის საშუალება. უბრალოდ ხე-ტყესთან დაკავშირებით დამატებით აღვნიშნავ, რომ ხე-ტყის უკანონო ტრანსპორტირების ფაქტებთან დაკავშირებით ასევე გამკაცრდა, ანუ კანონმდებლობა. და ამ შემთხვევაშიც თუ იყო თქვათ 1000 ლარიანი ჯარიმა 2023 წლის 1 დეკემბრამდე, მას შემდგომ არის უკვე 2000 ლარი და განმეორებით შემთხვევაში ესეც 5000 ლარი გახლდათ და ასევე დაცულ ტერიტორიებთან დაკავშირებით არის გამკაცრებული საკმაოდ ჯარიმა, ადრე მოქმედი კანონმდებლობით იყო თქვათ 1500 ლარი და უკანონო ტყით სარგებლობის შემთხვევაში და ეხა მოქმედი კანონმდებლობით გახლავთ 2500 ლარი, ხოლო დაცულ ტერიტორიებს კიდე თავის მხრივ სხვა ტიპის, ანუ გარკვეული სხვა ტიპის ტერიტორია აქვს, მაგალითად სახელმწიფო ნაკრძალის შემთხვევაში, მკაცრი ბუნების მკაცრი დაცვის ზონაში, ასევე ბუნების ძეგლის ტერიტორიაზე და შესაბამისად ამის ადგილებში უფრო მკაცრი არის კიდევ, ანუ 2000 ლარია და განმეორების შემთხვევაში უკაცრავად 2000 ლარი იყო და 6000 ლარი გახდა ასეთ ტიპის ტერიტორიებზე უკანონო ტყის სარგებლობა. და ასევე აღვნიშნავ, რომ მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ტყის გაუფრთხილდეთ, არამედ მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში არსებულ მწვანე ნარგავებს და ამ კუთხითაც, ანუ კანონმდებლობა არ დატოვა, ანუ ეს ასე ვთქვათ უყურადღებოდ და 500 ლარიანი ჯარიმა გახდა უკვე 1000 ლარიანი და შესაბამისად გთხოვთ გაითვალისწინოთ, ანუ უკაცრავად 2000 ლარი და გთხოვთ გაითვალისწინოთ აღნიშნულთან დაკავშირებით, ასევე რომ მოსახლეობას მოუწოდებ, რა თქმა უნდა, არ ეგონოთ, რომ რადგან ადგილობრივი თვითმმართველობის ტერიტორიებზე არსებული ხე-ტყეს დააზიანებენ თუ ასე ვთქვათ გაანადგურებენ, ეს რაღაცა გარკვეულწილად მათ პასუხისგებლობას არ გამოიწვევს, პირიქით ანალოგიური პასუხისგებლობა დაეკისრებათ, რაც ვთქვათ ტყის ბუდეში განხორციელებულ ქმედებებთან. როგორც ვიცი, ასევე გამკაცრდა კანონი თევზჭერასთან დაკავშირებით და იმიარაღების ჩამოთვალში შევიდა ცვლილება, რითიც ხდება თევზჭერა. მოგვითხრათ მეტი, რამდენად ასე ვთქვათ დიდია ეს ცვლილებების სია, რაც კანონში შევიდა? კი ბატონო, მოგახსენებთ, ბრაკონიერების პრევენციის კუთხით
შემუშავებული იქნა საკანონმდებლო რეგულაციები ამ კუთხითაც მოკლედ თევზჭერასთან დაკავშირებით და ელექტროშოკული აპარატით, თვითნაკეთი ელექტრომოწყობილობებით, ან სხვა კრძალული იარაღებით თევზჭერის ფაქტები გახდა პირდაპირ სისხლისმართლებრივი დევნის დაწყების საფუძველი. პირველივე შემთხვევაზე, დიახ. შესაბამისად, ანუ იმდენად მკაცრი არის ანუ ეს ზომა, ანუ კალენდრის მიერ უკვე მიჩნეული, რომ ანუ რა ვიცი, ესე მოსახლეობის ინფორმირება აუცილებელია ამ კუთხით და საკმაოდ ხშირია ხოლმე ფაქტებიც ჩვენს რეგიონში სამწუხაროდ. სამწუხაროდ ხშირი გვაქვს, თუმცა კანონის გაუკაცებას აქვს ხომ ამ კუთხით შედეგი და რავი, ბოლო პერიოდში არც ქონია ფაქტიურად ესეთი შემთხვევები, რამოდენიმე ფაქტი დაფიქსირდა. თევზჭერებზე ვსაუბრობ და აქვე კითხავთ, როგორც ვთქვი, თევზების თევზთამეურნეობის შექმნაზეც არის ასე თქვათ გარკვეული ნებართვები საჭირო, რადგან ეს მოხალხეები იწყებენ, თუმცა ხშირად არ აქვთ ხოლმე ადამიანებს ინფორმაცია ამ შესახებ. როგითაც ვთქვათ ადამიანებს, ვისაც სულ დაიწყონ მსგავს სახის მეურნეობა, როგორ უნდა მოიცნენ, ვის უნდა მიმართონ. აკვაკულტურის შესახებ კანონი არის მიღებული, რომელიც უშუალოდ არეგულირებს ამ მოცემულობას, ანუ სათევზო მეურნეობებთან დაკავშირებულ საკითხებს და აღნიშნული კანონის შესაბამისად სათევზო მეურნეობების მქონე პირებმა უნდა მოიპოვონ აკვაკულტურის ნებართვა, რასთან დაკავშირებითაც უნდა მიმართონ გარემოს ეროვნულ სააგენტოს შესაბამისი განაცხადით. აღნიშნული რეგულაცია, ანუ ახალი, ანუ არ არის თლად, ასე ვთქვათ, დიდი პერიოდის, თუმცა, ნუ არც ბოლო თვეების, თითქმის წელიწადია, წელიწადზე მეტია უკვე რეგულაცია მოქმედებს და ბერმა სათევზო მეურნეობის მქონე პირმა უკვე შეიმუშავა ეს საკანონმდებლო უკაცრავად აკვაკულტურის ნებართვა და მიყვებიან ამ კანონის მოთხოვნებს. თუმცა ბევრი პირისთვის, ანუ ეს არის უცნობი ფაქტი, ამიტომ თუკი ვინმე დააპირებს ამ კუთხით, ანუ გარკვეული საქმიანობის წამოწყებას, უნდა მიმართოს აუცილებლად გარემოს ეროვნულ სააგენტოს და მოიპოვოს შესაბამისი აკვაკულტურის ნებართვა. როგორც ესე პროცედურა არც ისე რთული პროცედურა, ამიტომ არ არის ნამდვილად რთული პირიქით, ანუ სახელმწიფოს უწყებები ყველანაირად, ანუ ერთვებიან მეწარმეებთან მიმართებაში, ანუ კონტაქტში, თუ თქვათ გარკვეულწილად დაუდგინდათ ხარვეზები, ანუ განაცხადთან მიმართებაში მიუთითებენ ამ კონკრეტულ ხარვეზების აღმოფხვრასთან დაკავშირებით და ანუ ესე ვთქვათ კოორდინაციის მეშვეობით ხდება ამ ნებართვის მოპოვება და შესაბამისად, ანუ ასე ვთქვათ, ანუ კომფორტულ ზონაში ამყოფებენ ამ კუთხით მეწარმე პირებს. მადლობა. როგორც ვთქვი, ასევე საკმაოდ საინტერესო ცვლილებები არის ციაღის აღდგენასთან დაკავშირებით. საკმაოდ დიდი არის ჩვენი ქვეყნის ციაღით. ჩვენი რეგიონიც ასევე ხდება მოპოვებები და არაერთი ლიცენზია არის გაცემული, როგორც მეტი კერძოდ რას გულისხმობს ცვლილება. კი ბატონო, ციაღის უკანონო სარგებლობასთან დაკავშირებით გვაქვს ანუ ცვლილებები, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, და აქაც იგივე ჯარიმის ოდენობასთან მიმართებაში არის ანუ ცვლილებები განხორციელებული. ადრემოქმედი კანონმდებლობით ჯარიმის ოდენობა გახლდათ 1000-დან 1500 ლარამდე, მოცემულ შემთხვევაში გვაქვს 2000-დან 2500 ლარამდე. ეს ალბათ განსხვავდება თქვა ფიზიკური და იურიდიული პირების შემთხვევაში, ხო? არა, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჯარიმის ოდენობა არის ერთი და იგივე ორივე პირთან მიმართებაში. კი ბატონო, ასევე ჩვენი რეგიონი არის საკმაოდ მაღალმთიანი და ბიომრავალი ფერონებით გამორჩეული, ყოველს არის სახეობის ცხოველი, მათ შორის წითელმუხაში შეყვანილი ცხოველები, თუმცა ზოგიერთი არის მტაცებელი, რის გამოც ჩვენ მოსახლეობის ნაწილს ექნება ხოლმე პრობლემები. ამ შემთხვევაში უფრო ხშირადაა პრობლემა მგელსა და ტურასთან დაკავშირებით. როგვითხრათ, თუკი არსებობს რაიმე საშიშროება, თქვათ რას გვეუბნება კანონი და როგორ უნდა მოიქცნენ მოქალაქეები იმისთვის, რომ დაიცვან თავი. კი, გასაგებია თქვენი შეკითხვა. მოგეხსენებათ, ჩვენი რეგიონი მაღალმთიანია, როგორც
და საკითხიც ასე თუ ისე აწუხებთ ხოლმე ანუ მოსახლეობას და არც საკანონმდებლო რეგულაციის შესახებ ფლობს მეტნაკლები მოსახლეობა ინფორმაციას. და მადლობა ამ კითხვისთვის. ანუ ასეთ შემთხვევაში თუ კი თქვა გარეული ცხოველები და მithumetes ხა მტაცებელი ცხოველები ანუ აწუხებს მოსახლეობას და გარკვეულ ზიანს აყენებს მათ, აუცილებლად უნდა მიმართონ შესაბამის მუნიციპალიტეტს. წერილობით ინფორმაციის მერიას ალბათ ხო? მერია იქნება თუ გამგეობა, ანუ გაჩნია ანუ მოსახლეობას თუ საცხოვრობენ, ნუ ახალციხის მუნიციპალიტეტის შემთხვევაში რა თქმა უნდა ახალციხის მერიას, ნუ დანარჩენ რეგიონებში შესაბამის ადგილობრივი თვითმმართველობის. კი ბატონო, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს მიმართონ აღნიშნულ რეგულაციის, ანუ საკანონმდებლო რეგულაციის შესაბამისად. Ну, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები თავის მხრივ უკვე მიმართავენ ჩვენ სამინისტროს, საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს. რა თქმა უნდა, საკითხის შესწავლის შესაბამისად ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები უკვე გამოიკვლევენ თუ რა რაოდენობის, თქვათ, ეს გარეული ცხოველის რა ტიპი უნდა იქნეს ამოღებული ანუ გარემოდან. და ნუ შესაბამის რეგულაციებსაც განხორციელებენ, რა თქმა უნდა, სამინისტროსთან შეთანხმებით. დაცემელი ცხოველებისგან განსხვავებით არიან ცხოველები, რომლებიც ხანდახან ესაყვალებათ ხოლმე მოქალაქეებს და ატყობენ ხოლმე, თუმცა ესეც კანონით დასჯათია. რა თქმა უნდა, გაგვითხრათ მეტი ამის შესახებ. გარეული ცხოველების დატყვევა არის აკრძალული, ანუ კანონით ანუ ამის საშუალებას არ აძლევს მოქალაქეებს, ანუ მიუხედავად მათ მიმართ დიდი სიყვარულისა, ამიტომ ამ კუთხით, გარდა იმისა, რომ ადრეც დასჯადიქმედება იყო და ამ კუთხით რეგულაციებიც არის გატარებული და დღემდე ვატარებთ და ყოველდღიურად ხდება რეაგირება გარემოს დაცვის და მხედველობის დეპარტამენტის მხრიდან. შევიდა ანუ კანონით მოგვენიჭა უფლებამოსილება იმის, რომ ასეთი ფაქტის გამოვლენის შემთხვევაში გარეული ცხოველი დეპარტამენტის თანამშრომელს მიეცა უფლებამოსილება, რომ დააბრუნოს ველურ გარემოში, ანუ საბინადრო გარემოში, რა თქმა უნდა, ამას გულისხმობ. მოგობა, აქვე კითხავთ ნადირობის სეზონთან დაკავშირებით და ასევე იმ ცხოველებზე, რომლებზეც თუ ფრინველებზე, რაზეც დაშვებული ან არ არის დაშვებული ნადირობა იმ სეზონის კონკრეტულ პერიოდში. როგორც ხართ, პირველ რიგში დასრულდება სეზონი და შემდეგ ცხოველებზე და ფრინველებზე, რომლებზეც დაშვებული და არ არის დაშვებული ნადირობა. ნადირობასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ ნადირობა ნებადართულია, რა თქმა უნდა, შესაბამის სეზონზე მხოლოდ და მხოლოდ გადაფრენ ფრინველებზე, მათ შორის ანუ მწყერი გახლავთ, ტყის ქათამი, მოკლედ ბრძანებით არის განსაზღვრული რაოდენობები და ნუ შესაბამისი დღიური ლიმიტები და უშუალოდ ჩამონათვალი იხვების გარკვეულ სახეობებზე არის დაშვებული ასევე ნადირობა. კონკრეტულად რომ ჩამოთვალო, ძალიან დიდ დროს მოითხოვს ყველა და ამიტომ არ დავკონკრეტდები და თუ ვინმეს დაინტერესებს საფუძველი გაუჩნდება, შეუძლიათ მოგმართონ და განუმარტავთ დეტალურად. ნადირობის სეზონი გადამფრენ ფრინველებზე სრულდება 1 მარტს, ანუ სეზონის დასრულების პერიოდსაც და უკვე მოახლოვდა ეს სეზონი და ასე რომ ვაცნობებთ ნადირობის მოყვარულ ხალხს, მოყვარულ ხალხს, რომ 1 მარტს სრულდება ნადირობის სეზონი. რაც შეეხება ცხოველებთან დაკავშირებით, ნადირობა ნებადართული არ გახლავთ. მხოლოდ ეს ნადირობა შესაძლებელია ცხოველებზე სამონადირო მეურნეობებში, რა თქმა უნდა, შესაბამისი საკანონმდებლო რეგულაციების დაცვით. რა შეიძლება კიდევ და კიდევ აღვნიშნავ, ანუ სხვა ტერიტორიაზე, საქართველოს სხვა ტერიტორიაზე და ისევე როგორც ჩვენ სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე, ცხოველებზე ნადირობა ნებადართული არ არის არც ერთ სახეობაში. თუმცა ნადირობის დროსაც, რა თქმა უნდა, სეზონის პერიოდში საჭირო არის როგორც ისე სპეციალური ნებართვა, ლიცენზია იმისთვის, რომ შევიდნენ თქვა კონკრეტულ ტერიტორიაზე მოხალხეები და მოინადირონ ნადავლები. კი ბატონო, გადამფრენ ფრინველებზე ნადირობისას გულისხმობ, რა თქმა უნდა, ნადირობის სეზონის პერიოდს. აუცილებელი არის გარემოდან გადამფრენი ფრინველის ამოღებაზე მოსაკრებლის გადახდა. შესაბამისი თვითმმართველი ორგანოს ტერიტორიის გათვალისწინებით.
და ასევე მინდა აუცილებლად ხაზი გაუსვა ამ საკითხს, რომ ნადირობის განმახორციელებელმა პირმა თან უნდა იქონიოს უშუალოდ იარაღის შენახვისა და ტარების დამადასტურებელი მოწმობა. ანუ წინააღმდეგ შემთხვევაში თუ თქვა ჩემი სამართლოსთან, ჩემი სამართლოს თანამშრომელი იქნება თუ დეპარტამენტის სხვა უფლებამოსილი პირი გადაამოწმებს პირს, რომელიც ახორციელებს ნადირობას გადამფრენ ფრინველზე და თან არ ექნება ანუ იარაღის შენახვისა და ტარების დამადასტურებელი დოკუმენტი, ეს ფაქტი წარმოადგენს პირდაპირ სასახად ნადირობის წესის დარღვევას, რაც შემუშავებულია საქართველოს მთავრობის ნომერი 95-ე დადგენილებით. ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც ანუ აქვთ ხოლმე გადახდილი ანუ ეს მოსაკრებელი, რატომღაც უგულვებელ ყოფენ იმ ფაქტს, რომ სანადირო თოფის თქვათ სარეგისტრაციო მოწმობა უნდა გქონდეთ თან და გონიათ, რომ ეს არ წარმოადგენს დარღვევას და ანუ არ არის საჭირო, უხეშად რომ თქვათ ბჭყალებში არ არის საჭირო, მაგრამ კანონში პირდაპირ წერია, რომ თან უნდა იქონიონ. შესაბამისად მონადირე პირებს ანუ მოუწოდებთ, რომ აუცილებლად ეს კანონში თქონა გაითვალისწინონ და როდესაც ნუ ეხლა მათი სრული საბრალო განხორციელება ნადირობას გადამფრენ ფრინველზე და შესაბამისი რეგულაციების დაცვით, რა თქმა უნდა, თან იქონიონ ასევე სანადირო თოფის სარეგისტრაციო მოწმობა. მადლობა. და ბოლოს კითხავთ, აი გაზაფხული გვიახლოვდება და ხშირად არის ხოლმე ჩვენს რეგიონში, ისევე როგორც სხვა რეგიონებში, მოსახლეობა ხშირად წვავს ხოლმე გარკვეული სამეურნეო ნარჩენებს ღია წესით, რაც ასევე არის დასჭადი, თუმცა გარდა იმისა, რომ დასჭადია, არის ძალიან საფრთხის შემცველი და დამაბინძურებელი გარემოსთვის. როგორ ვთქვათ, უფრო მეტი ამის შესახებაც და შეგვიძლია დასასრულისკენ წავედით. კი ბატონო. ესე იგი, ნარჩენებს მართვის კოდექსი საქართველოს პარლამენტმა მიიღო 2015 წელს და მას შემდგომ ეს რეგულაცია მოქმედებს. არ შეიძლება ღია წესით წვა ბაღის, პარკის, ფოთლების ნარჩენებს თუ ამ შემდგომ ზოგადად მითუმეტეს ანუ საბურავის იქნება თუ ელასტომერ შემცველი მასალის ღია წესით წვა. ფაქტები, რა თქმა უნდა, კიდევ ვლინდება ანუ ამ კუთხით, ანუ მოსახლეობის ცნობიერების ამაღლების კუთხით, ანუ კიდევ მეტი არის გასაკეთებელი, თუმცა რა თქმა უნდა წლების სტატისტიკის შესაბამისად ეს ფაქტები მცირდება და მოუწოდებთ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, ისეთ შემთხვევებს არ ქონდეს ადგილი, იმიტომ რომ ნარჩენების მართვის კოდექსის 35-ე მუხლი საკმაოდ მკაცრ ჯარიმას აწესებს ამ კუთხით და ფიზიკური პირების შემთხვევაში 500 ლარიანია ჯარიმა და იურიდიული პირების შემთხვევაში გახლავთ 1500 ლარი და ამასთან იცით რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, როდესაც ანუ პირი ანუ ღია წესით წვავს ანუ ესეთი ტიპის ნარჩენს, ანუ ფოთლების შემთხვევაში იქნება ეს თუ ელასტომერ ანუ საბურავების შემთხვევაში თუ რეზინის თუ ასე შემდგომ, ეს ანუ გამოიყოფა ამ დროს მავნე ნივთიერებები, რომლებიც პირდაპირ ზემოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე და ნუ რა თქმა უნდა სიცოცხლეზე და ასე შემდგომ და ამიტომ იმის გათვალისწინებით, რომ მუნიციპალიტეტებს, მერიებს, ანუ თითქმის ყველა კუთხე კუნჭულში განთავსებული აქვთ ნარჩენების ბუნკერები. ანუ მოსახლეობას აი ვთხოვთ, მოუწოდებთ, რომ ნუ გააკეთებენ ესეთ ფაქტებს, რომ ჩაყარონ იმ ნარჩენების ბუნკერებში და მერია კიდე აი რა ვიცი, ელვისის სტრაფით უზრუნველყოფს ხოლმე ამ ნარჩენების გატანას და ამიტომ ნუ ჩაიდენენ ესეთი ტიპის დარღვევებს. გარდა ნუ მარტ არ ვიცი, ალბათ მათთვის მარტივი არის ანუ ცეცხლის მინჩება, ანუ მოკიდება და ასე თქვა კოცონის აგიზგიზება, მაგრამ თუნდაც მათი ოჯახის წევრებს ნუ შეუქმნიან საფრთხეს იმ გამოვლენილ გამოყოფილი მავნე ნივთიერებებით, რასაც ეს იწვევს საბოლოოდ შედეგად. ჩენების ნაუცი არამხოლოდ ჰაერს, არამედ ნიადაგსაც აბინძურებს. რა თქმა უნდა, ბარო. ნიადაგში და თესლი პროდუქტის მათვისვე მავნე იქნება მომავალში. რა თქმა უნდა, დიახ. თამამ, ბონუს მინდა გითხოთ, რა ნომერზე უნდა დაგიკავშირდნენ რასაც ზედამხედველობის დეპარტამენტს მოხალხეები თუ კი რა იმ ასახის დარღვევას გამოვლენენ და დაგემშვიდობებით.
კი ბატონო, 153 გახლავთ, ანუ სამინისტროს ცხელი ხაზის ნომერი, ჩვენი სამინისტროს ცხელი ხაზის ნომერი და 24 საათის განმავლობაში არის ანუ ეს ცხელი ხაზი ჩართული, თუ კი რაიმე ტიპის დარღვევა იქნება, თუ დახმარების კუთხიდან ჭირდებათ მოსახლეობას, შეუძლიათ ანუ დარეკონ და ჩვენი დეპარტამენტის თანამშრომლები, მათ შორის ნუ სამცხე-ჯავახეთის რეგიონის სამმართველოს თანამშრომლები მყისიერ რეაგირებას აღმოუჩენენ და მოახდენენ, ნუ საერთოდ შემთხვევაში რეაგირება მოხდება შესაბამისი და თუ კი რაიმე სხვა ტიპის დახმარება იქნება საჭირო კიდე ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, რა თქმა უნდა, მოახდენთ შესაბამის რეაგირებას. მადლობა ძალიან დიდი. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს სამსახურში შევახსენებ, რომ ვსაუბრობთ გარემოს დაცვის საკითხებზე. სპეციალურად ყავდა გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს იურისტი თამარ ლობინძე. მადლობა თამარ, კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ.